გადაიხდის თუ არა გია ხუხაშვილი ადვოკატ დიმიტრი გაბუნიას სასარგებლოდ ერთ ლარს დაპირისპირება პრემიერის ყოფილ მრჩეველსა და ადვოკატს შორის სასამართლოში ინაცვლებს. გაბუნია ამტკიცებს, რომ გია ხუხაშვილი ბიზნეს დავაში იყო ჩართული და მასზე ზეწოლას ახდენდა. ადვოკატის სარჩელი დღეს სასამართლოში შევიდა. საპასუხო სარჩელს პრემიერის ყოფილი მრჩეველიც ამსადებს. დიმიტრი გაბუნია პრემიერ-მინისტრის ყოფილი მრჩევლისაგან საჯაროდ ბოდიშის მოხდას და მისთვის სიმბოლურად ერთლარიანი ჯარიმის დაკისრებას ითხოვს. ამ მოთხოვნებით სარჩელი გაბუნიამ თბილისის საქალაქო სასამართლოში შეიტანა. ადვოკატის მტკიცებით ხუხაშვილის მხრიდან შეურაცხმყოფელი განცხადებები მის მიერ გახმაურებულ სკანდალურ ინფორმაციას მოჰყვა. ამ ინფორმაციით პრემიერის მრჩევლად მუშაობის პერიოდში ხუხაშვილი პატარკაციშვილების ოჯახსა და ვანო ჩხარტიშვილს შორის დავის მოგვარებაში მონაწილეობდა. არა მარტო ავანტურისტი მიწოდა, მან მიწოდა მატყუარა, მან მიწოდა დაბალი ინტელექტის ადამიანი, მან მიწოდა ის, რომ მე გავსვარე მთელი ადვოკატთა ასოციაცია და სიბინძურეში ჩავიწრიე. დიმიტრი გაბუნიას ადვოკატი ამბობს, რომ ბიზნეს დავაში ყოფილი მრჩევლის მონაწილეობას აუდიო ჩანაწერიც ადასტურებს. ლაშა ბირკაიას და დიმიტრი გაბუნიას შეხვედრა პიქსელის ოფისში 2013 წლის აპრილში, სწორედ გია ხუხაშვილის ორგანიზებით შედგა. ფარული ჩანაწერიც მის მიერვე გაკეთდა. ხუხაშვილის მიერ უფლებამოსილების გადამეტების დამადასტურებელ სხვა ფაქტებს ადვოკატები პროკურატურას მომავალ კვირას გადასცემენ. ამ დროს ხუხაშვილი იყო ჩინოვნიკი, იყო თანამდებობის პირი. ამის შესახებ განცხადებაში მითითებულია, სადაც სისხლის სამართლის დანაშაულზე მიუთითებთ. ხუხაშვილი, როგორც სახელმწიფო მაღალი თანამდებობის პირი, მონაწილეობას იღებდა კერძო გარჩევაში, ბიზნეს გარჩევაში. ყოფილი მრჩევლის ბიზნეს დავაში ჩარევას და ადვოკატზე ზეწოლას სისხლის სამართლის დანაშაულს უწოდებს ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე. საქმის გამოძიების მოთხოვნით ზაზა ხატიაშვილმა პროკურატურას ოფიციალურად ჯერ კიდევ 3 კვირის წინ მიმართა. საქართველოს ადვოკატთა ასოციაციას მომართა დიმიტრი გაბუნიამ, რომელმაც თქვა, რომ ხუხაშვილი, როდესაც იყო ეკონომიკური მრჩეველი, მას დაურეკა ტელეფონით და დაემუქრა და მეორე, ხუხაშვილმა ჩაწერა ადვოკატებთან შეხვედრის ჩანაწერი. გია ხუხაშვილი საკუთარი განცხადებების უარყოფას არ აპირებს. ექსპერტი პროცესს გარკვეული ძალების მიერ მართულს უწოდებს და ბიზნეს დავაში მისი ჩარევის ფაქტს არ ადასტურებს. არანაირი დაპირისპირება დიმიტრი გაბუნიასთან არ მაქვს. დიმიტრი გაბუნია საერთოდ არ ვაკეთებ არანაირ კომენტარს. მე ვიცი ვისი დავალებითაც მუშაობს დიმიტრი გაბუნია. მას გასცემენ პასუხს, ის მიიღებს ყველა პასუხს. ის რომ ავანტურისტია, მისი წინა განცხადებები მეტყველებს ამაზე და ეხა ამაზე უპასუხებენ ადვოკატები. თბილისის საქალაქო სასამართლოს გაბუნიას სარჩელის წარმოებაში მისაღებად ერთთვიანი ვადა აქვს. პარალელურად საჩივრები გია ხუხაშვილმაც მოამზადა. ექს-პრემიერის ყოფილი მრჩეველი მოითხოვს ადვოკატთა ეთიკის კომისიამ გაბუნიას ადვოკატის უფლებამოსილება შეუწყვიტოს, ხოლო პროკურატურამ ცრუ დასმენაზე გამოძიება დაიწყოს.